მოგესალმებით, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ ტაროს კარტის საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. პირდაპირი ჩართვების დროს თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ შეკითხვა. ამისათვის უნდა გამოიწეროთ ტაროს არხი და იქვე გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ თქვენ მყისიერად მოგივიდეთ შეტყობინება, როცა კი პირდაპირ ეთერში ვიქნები. მაშასე, რაც შეეხება დღევანდელ საჯარო გაშლას, მინდა ტაროს კარტი გავშალო ასეთ თემაზე. ესე იგი, რამდენად სიხარულის მომტანი იქნება ეს წელი თქვენთვის? როგორ გაგაბედნიერებთ ეს წელი? ტაროს კარტს გავშლი სქემის მიხედვით და დავსვავ რამდენიმე შეკითხვას ტაროსთან. რა გელოდებათ ჯანმრთელობის მხრივ? ფინანსები, პირადი ცხოვრება, კარიერა და სამუშაო და რამდენად ბედნიერების მომტანი იქნება ეს წელი? ტაროს კარტი გაიშლება ერთ ვარიანტად და ვისაც შეხვდება ეს ვარიანტი, ეს ვიდეო, იმისთვის იქნება ეს მიღებული ინფორმაცია. ღმერთმა ქნას, რომ კეთილი ინფორმაცია ამოვიდეს. ღმერთმა ქნას. იგი, რამდენად ბედნიერების მომტანი იქნება ეს წელი თქვენთვის? პირველი, რა გელოდებათ ჯანმრთელობის მხრივ? მეორე, ფინანსები, ფინანსური თვალსაზრისით, როგორ გაგიმართლებთ წელს? მესამე, პირადი ცხოვრება. მეოთხე, კარიერა და სამუშაო. და მეხუთე, რამდენად ბედნიერების მომტანი იქნება ეს წელი თქვენთვის? ვნახოთ. პირველი, რა გელოდებათ ჯანმრთელობის მხრივ? ჯანმრთელობის მხრივ, ემოციები, ნერვიულობა, ძალიან დამამშვიდებელი ჩემო კარგო. თქვენ ჩახართ ემოციური პიროვნება, აი რო იტყვიან ხოლმე თვარის ფაზების მონაცვლების მიხედვით ეცვლება ადამიანს ხასიათი, ხომ გაგიგიათ? აი ისეთი ადამიანი ხართ, ესეთი ემოციური, რომ შეიძლება სწორედაც რომ თვარის ფაზებზე შეგეცვალოთ გუნება, განწყობილება. ეს ბუნებრივი მოვლენაა. აბა ფინანსებში ვნახოთ, როგორ გაგიმართლებთ ფინანსებში. ფინანსებშიც ცოტა სევდა ჩანს, არც ისე კარგად არ მიგდით საქმე. აბა მესამე, პირადი ცხოვრება ვნახოთ, პირად ცხოვრებაში რა ხდება. პირად ცხოვრებაში კარგი მამაკაცი ჩანს თქვენს ცხოვრებაში. ძალიან ისეთი სასიამოვნო, სასურველი ურთიერთობა გაქვთ ამ მამაკაცთან. მაგრამ აი რამდენად გაგრძელდება ამ მამაკაცთან ურთიერთობა, ეს კითხვის ნიშნის ქვეშ არის. თუმცა ნამდვილად აი შეგიძლიათ, რომ ბედნიერად იგრძნოთ მასთან თავი, ისეთი მამაკაცია. აბა ვნახოთ, როგორ გაგრძელდება მამაკაცთან ურთიერთობა, ვნახოთ. ხო, აი ნახეთ, ეს იცით როგორი ურთიერთობა? ჯერდი ფორტუნა თქვენს მხარესა და თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული. შეგიძლიათ თქვენ ეს ურთიერთობა წინ წარმართოთ და შეგიძლიათ უკან დააბრუნოთ და საერთოდ გააჩეროთ. გესმით, აი გააფუჭოთ ეს ურთიერთობა.
თქვენზეა მთლიანად დამოკიდებული. რაც შეეხება ახლა ფინანსებს. მოდით აბა ფინანსებსაც გადავხედოთ აბა. ესე იგი, როგორ წარიმართება მთელი წლის განმავლობაში თქვენი ფინანსური მდგომარეობა? ეხლა გხედავთ, რომ ემოციურად ხართ დათრგუნული და არ იცით, როგორ მოიქცეთ. აბა ვნახოთ. რაღაც ინფორმაციას ღებულობთ თქვენ, არასასურველ ინფორმაციას ფინანსებთან დაკავშირებით. და აქაც ვნახოთ აბა ჯანმრთელობა. როგორ მოგიგვარდებათ ჯანმრთელობა? ჩემო კარგო, გაფრთხილდით, ვირუსთან ფრთხილად იყავით. გესმით, ვირუსთან. აქ ჩანს ზედა სასუნთქი გზების დაავადება და ფრთხილად იყავით. შემდეგ მეოთხე, კარიერა და სამუშაო. აბა ვნახოთ. კარიერა და სამუშაოშიც არ მიგდით კარგად საქმე. ვინც ახლა ამ ვარიანტს უყურებს, მე იძულებული ვხდები ახლა რომ გავშალო კიდევ მეორე ვარიანტიც და მესამე ვარიანტიც, იმიტომ რომ არ შემილია ამ ვარიანტით ვერ შემოვიფარგლები ისეთი ინფორმაცია აქ. ესე იგი, რაც შეეხება კარიერა და სამუშაო. კარიერა და სამუშაოც აი პირდაპირ ხელფეხი გაქვს შეკრული, ხელფეხი გაქვთ შეკრული. ჩანს სიღარიბე კი არა და როიტყვენ აჩაკეტილია გზები და შემოსავალი რომ არ ჩანს არსაიდან. და თან ამას ხელს უშლის თითქოს ავადმყოფობაც. რამდენად მოგიტანთ სიხარულს ეს წელი? აბა ვნახოთ. ხო, აი ესეთი ის არის, რა ქვია, უიმედობა. უიმედობა, რის იმედიც ჰქონდათ, ვერ მიიღეთ. აი რაღაც აი ესეთი განწყობა გაყვებათ მთელი წლის განმავლობაში. ხო, აი პირველი ვარიანტი აი ესეთი, ეს იყო, რა ქვია, არასასურველი, ასე ვთქვათ, რომ არავის რომ არ ვურჩევ. მაგრამ ახლა თქვენ კი ნუ დაპროგრამდებით ახლა ამ ინფორმაციით. ვინაიდან თქვენ გაქვთ მიღებული უკვე ინფორმაცია, უფრო ფრთხილად უნდა იყოთ, მაგალითად გაფრთხილდეთ ჯანმრთელობის მხრივ, გესმით? გაფრთხილდეთ იმის მხრივ, რომ შეიძლება ფინანსურად აი ცოტა რაღაც დაბრკოლებები იყოს. ხო, კიდევ შეიძლება აი აქ მაგალითად მამაკაცთან ურთიერთობაში უნდა ეცადოთ, რომ მეტი პოზიტივი და მეტი სიფრთხილე გამოიჩინოთ, თორე თუ დაატრიალეთ ბედის ბურბალი უკან, შეიძლება წავიდეს ეს მამაკაცი თქვენგან. და კიდევ კარიერაში და სამსახურში ჩანს აი ესეთი სიდუხჭირე და იტყვენ გადაკეტილი გზები. და მე ვფიქრობ, რომ აი ეს ფინანსური დაბრკოლება იქნება სწორედ აი ავადმყოფობიდან გამომდინარე. და აი ეს შედეგი ბოლო, რამდენად მოგიტანთ სიხარულს ეს წელი? ეს წელი ნამდვილად ვერ მოგიტანთ, ჩემო კარგო, აი ამ ინფორმაციის მიხედვით სიხარულს. ყოველ შემთხვევაში ყველაფერი კარგად ჩაივლის. რა მოხდა მერე წელს, ესე იქნებით მომავალ წელს უკეთესად იქნებით. გესმით? გული არ გაიტეხოთ. უბრალოდ ეს ინფორმაცია თქვენ უკვე იცით და იქნებით უფრო ფრთხილად. ვინც შეიარაღებულია ის, ვინც გაფრთხილებულია ის შეიარაღებულიც არის. მოდი ასე მივიღოთ ეს ინფორმაცია. კარგით, ეს იყო პირველი ვარიანტი და ვნახოთ აბა ახლა მეორე ვარიანტი, იმიტომ რომ ნამდვილად არ მინდა ახლა ასეთ ინფორმაციით რომ დავამთავრო ეს გაშლა. ვაპირებდი ერთი ვარიანტის გაშლას. მეორე ვარიანტი იგივე თემაზე. რას მოგიტანთ ეს წელი? რას მოგიტანთ ეს წელი? აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი. შეგახსენებთ, რომ ტარო არჩევითობის პრინციპით მუშაობს. რომელ ვარიანტსაც ამოირჩევთ, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. ან რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან, აი ეს იქნება თქვენი. გესმით? აი რაღაც აი ასეთნაირად. შეიძლება დაუშვათ ამ ორჩეული ვარიანტი საერთოდ არ რეზონირდეს და სხვა ვარიანტისგან მიღებული ინფორმაცია უფრო ახლოს იყოს თქვენთან.
ხო, ეს არის მეორე ვარიანტი, ესე იგი, ჩვენ შვილით დაროს კარც ასე თემაზე, როგორ გაგაბედნიერებთ ეს წელი, ანუ რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ ეს წელი? პირველი, რა გელოდებათ ჯანმრთელობის მხრივ? მეორე, ფინანსები? მესამე, პირადი ცხოვრება? მეოთხე, კარიერა და სამუშაო? და მეხუთე, რას მოგიტანთ სასიხარულოს ეს წელი? პირველი, რა გელოდებათ ჯანმრთელობის მხრივ? ჯანმრთელობის მხრივ ჩემო კარგო, თქვენ იქნებით ძალიან კარგად, მშვენივრად იქნებით მუშაობის, რო იტყვენ, ენთუზიაზმით ავსებული და სხვანაირად არც გაქვთ უფლება რაღაცა ვალდებულებებსაც გრძნობთ ვალდებულებას. ფინანსები, თქვენ ხართ, რო თქვენ ფინანსურად კარგად ხართ, აი აქედან გამომდინარე, თქვენ ძალიან შრომელი ადამიანი ხართ და რაღაცა ვალდებულებებს გაკისრიათ, შესაბამისად თქვენ მშვენივრად გრძნობთ თავს ფინანსურად. პირადი ცხოვრება, ახლა ნახეთ რა ხდება. პირადი ცხოვრება არ ჩანს თქვენი, თქვენ პირადი ცხოვრება არ გაქვთ, ჩემო კარგო, ახლა და აბა ვნახოთ. მე მაინტერესებს მთელი წლის განმავლობაში თქვენს პირად ცხოვრებაში მამაკაცი არ ჩანს? აბა ვნახოთ მამაკაცი. იცით როგორი რაღაცაა? შეიძლება რაღაცა მესიჯის სახით მოწერა, მიწერ-მოწერა იყოს, მაგრამ როგორც ასეთი სერიოზული ურთიერთობა თქვენს პირად ცხოვრებაში არ ჩანს. მეოთხე, კარიერა და სამუშაო. აი აქ კი უკვე მოვედით. ჩვენ ახლა კარიერა და სამუშაო, თქვენ კარიერაზე იმდენად ხართ ჩაფლული კარიერაში და აი ამ ფინანსების მოძიებაში და გამომუშავებაში, რომ რო იტყვენ, აი თავით ხართ გადაშვებული ამას ამ საქმეში და შეიძლება ითქვას რაღაც უკვე ინტერესში ხართ, იცით, ინტერესში, რომ რაც უფრო მეც მუშაობთ, უფრო მეტი შემოსავალია და ეს უფრო მეტ მოტივაციას გმატებთ და უფრო ხალიში ხართ გესმით, მაგრამ არ დაგავიწყდეთ შემოკარგო, რომ ზედმეტი არაფერი არ ვარგა. მე ჯანმრთელობასაც გაუფრთხილდით. მეოთხე, აი ეს, რამდენად მოგიტანთ სიხარულს ეს წელი? აბა ვნახოთ. ეს წელი მოგიტანთ იმდენად სიხარულს, რამდენადაც თქვენ იმსახურებთ მთელი წლის განმავლობაში. ანუ თქვენ იმსახურებთ, ესე იგი რას? მუშაობთ, ხო? და ამის შესაბამისად თქვენ აუცილებლად მიიღებთ შესაბამის სამართლიან შედეგს მთელი წლის ბოლოს, დადებთ აი ამ შედეგს. ეს იქნება ალბათ დიდი წარმატება, ჩემო კარგო, დიდი წარმატება იქნება. აი მეორე ვარიანტი არის ასეთი. ეს უფრო წარმატებული ადამიანის ვარიანტი იყო, გაშლა იყო, ასე ვთქვათ, ეს იყო მეორე ვარიანტი და ახლა მესამე ვარიანტი, ვიზედაც რეზონირდება ეს კონკრეტული რომელიმე ვარიანტი, იმისი იქნება ის ინფორმაცია. მესამე ვარიანტი, რა გელოდებათ ჯანმრთელობის მხრივ? პირველი, მეორე, ფინანსებში რა გელოდებათ მთელი წლის განმავლობაში, წელს? მესამე, პირადი ცხოვრება? მეოთხე, კარიერა და სამუშაო? რამდენად მოგიტანთ სიხარულს ეს წელი? აი ეს არის უკვე მესამე ვარიანტი. პირველი, რა გელოდებათ ჯანმრთელობის მხრივ? ჯანმრთელობის მხრივ მშვენივრად ხართ, კარგად ხართ, ჩემო კარგო. სიმშვიდეა ჯანმრთელობის მხრივ. ცოტა ემოციები რასთან დაკავშირებით, იცით? აი ყმაწვილ მამაკაცთან დაკავშირებით, პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით გახელვებთ თქვენ და აი ეს ღელვა, ეს ემოციები, ნუ რა ვიცი, თუ ავადმყოფობად შეიძლება ჩაითვალოს, ნუ ზოგი სიყვარულს უყურებს მაგალითად ავადმყოფობად, სიყვარულის მდგომარეობას, ნუ ზოგისთვის მართლაც სიყვარულში ყოფნა მართლაც ავადმყოფობაში, ავადმყოფობის ტოლფასია.
მაგრამ არა, ნუ აქ ჩვეულებრივი ემოციებია, რაღაც ისეთი ჯანმრთელობის ფური ნორმალურად ხართ. ფინანსებში ძალიან მიზან დასახული ხართ, ძალიან ენერგიული ხართ, აღწევთ თქვენს მიზნებს შემოკარგო. ძალიან ყოჩაღი ადამიანი, პირადი ცხოვრება, ნახეთ ეხლა რა ხდება. ძალიან ეხლა ჩვენ აქ საქმე გვაქვს ჩვენ ქალბატონთან, რომელიც არის იდუმალი, რომელიც საერთოდ არ ლაპარაკობს ავის პირად ცხოვრებაზე, არის დათრგუნული, აქვს გრძნობაც, რა თქმა უნდა, ჩუმად აქვს თავისი გრძნობა. და აი ეს გრძნობები, ხო, მოიცავს როგორც შავ და ასე თეთრ ენერგიებს. საკმაოდ იდუმალი ქალბატონია. მეოთხე, კარიერა და სამუშაო. თქვენ შემთხვევაშიც კარიერა და სამუშაო, ну, არც ისე წარმატებული არ არის. რაღაცას ნანობთ, რაღაცასთან დაკავშირებით თავს იკავებთ, რაღაცა ვერ მიდის საქმე. თითქოს რაშიც ჩაგედვიათ თქვენი ენერგია და ძალა, იმას ვერ იღებთ და აი ამით იხართ თქვენ განერვიულებული და დათრგუნული. მეხუთე, რამდენად მოგიტანთ სიხარულს ეს წელი? ეს წელი ზოგადად ემოციური წელი იქნება თქვენთვის და გარკვეულწილად სიხარულის მომტანიც. უფრო აბა მოდით ვნახოთ, რა მიმართულებით იქნება სიხარულის მომტანი. აბა ვნახოთ. რა მიმართულებით, პირად ცხოვრებაში თუ კარიერაში, სამსახურში, ფინანსებში? აბა ვნახოთ. პირადი ცხოვრება თუ კარიერა, ფინანსები და საქმიანობა? პირადი ცხოვრება თუ სამსახური? იცით, აი ორივეში, ორივე პირადი ცხოვრება, ხო, გადასარევა, პირდაპირ ბრწყინვა, ბრწყინავს თქვენი პირადი ცხოვრება, გამრავლება, ბავშვი, ოჯახი, რაც კი შეიძლება ადამიანმა ისურვოს. და სამსახურში, კარიერაში, სხვათა შორის, აი რაღაცა მიზნები, რაღაცა დასახული გეგმები, აღწევთ თქვენს დასახულ მიზნებს შემოკარგო. აი ეს მესამე ვარიანტი, ესეთი კარგი კარტი ამოვიდა. შეგიძლიათ რომ გადაუღოთ ამას, რომ თქვენ ხოლმე დასკრინეთ და შეინახეთ მობილურში და რამდენჯერაც დახედავთ, გაიხსენეთ ეს რასთან დაკავშირებით გითხარით. ეს არის პირადი ცხოვრება, ეს არის საქმიანობა, კარიერა, ფინანსები. ჩემი ვარაუდით 2021 წელი თქვენთვის იქნება ბედნიერების მომტანი. ყოველ მხრივ რაღაცა ახალის დაწყება. დაოჯახების კარტია. ან თუ დაოჯახება ხდება და რაღაც აი საფუძველი ეყრება რაღაც დაოჯახებას, გესმით, საფუძველი. მინდა გესურვოთ ყველაფერი კარგი და ჯანმრთელობა. ეს მესამე ვარიანტი ძალიან კარგი იყო. აი ესეთი იყო ის სამი ვარიანტი, შემოკარგებო თავიდან. ვაპირებ ერთი ვარიანტის გაშლას, მაგრამ ისეთი უკმაყოფილო დავრჩი პირველ ვარიანტში მიღებული ინფორმაციით, რომ არ შემეძლო არ გამეგრძელებინა მეორე და მესამე ვარიანტის გაშლაც. ასე რომ შემოკარგებო, ესე იგი დღევანდელი ეს ჩვენი გაშლა მივიდა ბოლომდე. გავშალეთ ეს საჯარო, რა ქვია, ტაროს კარტი და შეგახსენებთ, ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები. თქვენ მოგეცემოთ საშუალება პირდაპირი ჩართვების დროს შეკითხვები დასვათ. აგრეთვე აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ შეგიძლიათ მომმართოთ WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში და მიიღოთ 599577343, ვიმეორებ ნომერს 599577343 და ასე იგი მოვახდინოთ, ასე ვთქვათ, ონლაინ ჩართვა, ვიქნებით ხოლმე მე და თქვენ და პერსონალურად გაგეშლით ტაროს კარტს. გესმით, რაც არის ფასიანი, რა თქმა უნდა.
აი, იმიტომ რომ ტაროს პრინციპებში არ შედის უფასოდ მომსახურება. ხო და ესე იგი შეგიძლიათ თქვენ დასვათ შეკითხვები, ხოლო ტარო გაგცემთ პასუხს, მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას. მე ვიქნები ამ ინფორმაციის მომწოდებელი, ასე ვთქვათ, შუამავალი. კარგით. გესურებთ ჩემო კარგებო, ბედნიერებას, ჩამთილობას, კარგად ყოფნას, წარმატებას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.